მაგდელებთ გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ვიცი რომ ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდება ესე იგი ის რომ დღეს გვესტუმრა გიორგი ჩიტაური ჩვენ ზვიფას რადიო მსმენელებს იმიტომ რომ გიო შენი სიმღერები ძალიან ძალიან მოთხოვნადია ჩვენს ტალღაზე საღამშვიდობის საღამშვიდობის მოგესალმებით აბა როგორ ახარ ახლა გითხარი როგორ განწყობაზე იმყოფები შესანიშნავი როგორია წინა საახალწო განწყობა უკვე ზამთრის მეორე დღე არის ხო და რაღაცეებს უკვე ვიწყებთ ხო ფუსფუს მზადებას ახალწელთან დაკავშირებით და შენ პირადად გიყვარს თუ არა ახალი წელი არის თუ არა შენთვის ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამორჩეული დღესასწაული და როგორ ემზადები ხოლმე პრინციპში ახლა რაღაც განსაკუთრებული არაფერი არ ხდება კარგია ახალი წელი რა თქმა უნდა და რა ვიცი ბევრი სიახლეების მოლოდინით ხო ხდები მე ჩემს მეგობრებთან ერთად და რა ვიცი ტრადიციულად როგორც შეგფერის ძირითადად ალბათ როგორც ყველა ხელოვანი ადამიანი ალბათ შენს გიწევს ხოლმე ისე რომ ხარ მეკოლე ხო იმიტომ რომ მაგ დღეს ანუ ძირითადად ყველა მომღერალი მუშაობს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ისეთი დღე არის როცა შეგიძლია ადამიანმა რაღაცა სარფიანი თანხა გააკეთო ისეთი მსუყე თანხა ხო და შემდეგ სახში დაბრუნდე ხო და კი რა თქმა უნდა მაგრამ რა ვიცი, აი მე უფრო მეგობრულ წრეში მიწევს ხოლმე შეხვედრა თითქმის ყველა ახალ წელს და ну ისუათად კონცერტებზე ალბათ. რაღაც ხშირად არ მიწევს ხოლმე, იმიტომ რომ უფრო მირჩევნია რომ ეს აი რატო შენ არ გაქვს ხოლმე სურვილი თუ უბრალოდ არა სურვილი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ნუ ახლა ისეთი შემოთავაზებები არ არის ახლა რო ვთქვა სიმართლე რომ გადავირდეს ხო გადავირდეს წასვლა მაგრამ ნუ რაღაცები გამოსწორდა და წელს უფრო ისეთი კარგი შემოთავაზებები არის და ნახოთ. ნახოთ, ბევრი წარმატებები მინდა გისურვო და სხვათა შორის ძალიან მიხარია რომ დღეს ჩვენ შევაჩერეთ არჩევანი, ანუ ცოცხალი შესრულება გვექნება გადაცემის ფარგლებში და ერთად ერთობლივად შევჯერდით იმ სიმღერას, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს, მაგრამ მარტო მე კი არ მიყვარს, არამედ ჩვენი რადიო მსმენელებიც ახლა განსაკუთრებით ითხოვენ ხოლმე და ეს არის სიმღერა მონატრება. და თუ გახსოვს რა ვითარებაში დაიწერა, რამდენი წლის არის ეს სიმღერა და როგორ ფიქრობ, რატომ უსწრებთ ესე გამორჩეულად ეს სიმღერა? ხო, არ ვიცი ახლა, რა ვიცი, ვერ გეტყვით ნამდვილად, უბრალოდ რა ვიცი, გულით ნამღერი არის. ო, ეხლა სხვა სიმღერების გულის ნამღერია, ვერ დაგეთახო. ხო, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული ალბათ არის რაღაც, იმიტომ რომ რაც ცოტა სევდიანიც არის, ცოტა რომანტიულიც არის, რაღაცა ისეთია, რაღაცა ეს მთის რაღაცა ცურევია, ეს მთის ხასიათი და ჩვენებური ხასიათი. ხო რა, ну, რაღაც ალბათ ამიტომ. ხო. სხვათა შორის, ეხლა მე მინდა ფატი ბროლაშვილი მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით, ვიცი რომ ერთობლივად ერთ-ერთ ობიექტზე ყოველ საღამოს მღერით, ძალიან საინტერესო პროგრამას წარმოადგენთ ნატახტარში ერთ-ერთ რესტორანში და იცი რა მინდა აღნიშნო, მართლა რამოდენიმე დღის წინ მოითხოვეს თქვენი სიმღერა, დუეტი ერთობლივი. კი. ხო და ну პერიოდულად ითხოვენ ხოლმე, თუმცა ცალ-ცალკე თქვენ სოლო სიმღერებს ითხოვენ საღამოს ხო და მაინტერესებს სამომავლოდ იქ და გამდინარე რომ ახლა უკვე თანამშრომლობთ გარდა მეგობრობისა ხომ არ გეგმავთ კიდევ რაიმე საინტერესო დუეტს? არაფერი არ არის გამორიცხული, ვერაფერს ვერ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა. გვაქვს მე და ფატის ეს წლების წინ ჩავწერეთ ეს სიმღერა დამიბრუნდი, იმიტომ რომ მე და ფატის რაღაცა ესეთი პარალელები გვაქვს ამ სიმღერებში, რომ რაც ჩვენი ესე ვთქვათ რაღაც გემოვნება ახლოს არის რა, ძალიან შორს არ არის და რაღაც ის იმ სიმღერის ხასიათი მაში როცა ჩავწერეთ თითქმის ერთ განწყობაზე ვიყავით რა და ეს ერთი სიმღერა გვაქვს მე და ფატის, თუმცა რა თქმა უნდა არ გამოურიცხავ რომ
სამომავლოდ კიდევ შედგეს ჩვენი დუეტი. Ну, ფიქრობ რომ მსმენელის მოთხოვნაც შეიძლება იყოს და მსმენელისთვის საინტერესოც შეიძლება იყოს. Ამიტომ მე არ გამოვრიცხავ ნამდვილად. Ის სიმღერა არ ვიცი, არ ამგონია თქვენთან რადიოში არის თუ არა, ტრიალებს თუ არა, რომელიც მოითხოვეს. კი, კი, როგორ არის, რადიოს ჩვენთან და ძალიან კარგი. ასრულეთ მუსიკალური თხოვნები, ბატონო. ხო. ხო. იცით, ეხა შენ აღნიშნე, რომ ჩვენი გემოვნება რაღაცნაირად ემთხვევა ერთმანეთსა და მე მაინტერესებს, აი პირადად შე როცა ქნის სიმღერებს, ყავს თუ არა ისეთი ადამიანი ცხოვრებაში, ვისაც თქვა მოასმენია და გაინტერესებს მისი აზრი. თუ სრულად 100% ენდობი საკუთარ თავს და შენს გემოვნებას. რაღაც რაღაც პერიოდში, რაღაცა პერიოდი იყო ესეთი, მაგრამ ვფიქრობ, რომ შენ რაც გინდა ის უნდა აკეთო, მორჩა და დამთავრდა რა. ამიტომ შენ გააკეთე ის, რაც შენ ქსია მოუნებს, დანარჩენი უკვე მსმენელმა კარგად ის. ყველაზე კარგი შემფასებელი არის მსმენელი ახლა. კი ბატონო, გეთანხმები. ვერც დეიდაშვილი, ვერც ოჯახის წევრი, ვერც თუნდაც დაუშვათ პროფესიონალი ადამიანი აი ამ სფეროში, ну, რაღაც დოზით შეიძლება იყოს კომპეტენტური, მაგრამ ну, მაინც ჩემი გადმოსახედიდან უფრო ჯობია რომ სმენელმა შეაფასოს. კარგი, აი სმენელი და მაყურებელი, მე ვიცი რომ საკუთოთ ისეთი დაქოქილი იუთუბერი გაქვს. ხო და ეხლა ჩვენ მე ხა გავაკეთე კი ბატონო აქცენტი სიმღერაზე მონატრება, მაგრამ მაინტერესებს ეს რადიოს გადმოსახედიდან და აი შენს YouTube არხზე ყველაზე მეტად დიდი მოწონება რომ მომა სიმღერა დაიმსახუროს თუ შეგეძია გამოარჩიო ან ერთი ან რამოდენიმე, რადგან ეხლა მაყურებელზე და მსმენელზე იყოს საუბარი. ჩვენ ამაზე გვისაუბრია და მე კიდე ერთხელ გავემეორებ რა, რომ ზოგადად ჩემი აზრით როდესაც მღერი, შენ შეგიძლია სხვადასხვა ჟანრის, სხვადასხვა სტილის შენებური ვერსია შესთავაზო მსმენელს. მე ყოველ შემთხვევაში აი ადრე თავიდან ძირითადად უფრო აი ეს ფოლკლორი, მთის სიმღერებს ვმღეროდი და არც მქონდა ახლა რაღაც ესე ვთქვათ ახლებური ესე მიმდინარეობა დავარქვათ ესე. ესეთ სტილის სიმღერებს არ მღეროდი, რაღაც ну, ქალაქურიც, მოსინჯე, ანუ შენი თავი ყველგან, ხო? ხო, ну, რაღაც ესე შეიძლება რომ ვთქვათ და იმიტომ რომ რა ვიცი, ზოგი კომპოზიტორების სიმღერებს ძველ მივიწყებულ სიმღერებსაც ვაცოცხლებ და მოკლედ ახაც მეوارი კაც მეوار ეგრე გამოდის. ხო, ეხა ეხლა კიდე ისეთი სიმღერები უნდა ვიმღერო ხალხი საერთოდ თუ გაოცდება კიდე. ხო, მე ძალიან მომწონს ის ახალი სიმღერა რომ ისეთს კამზე ვზივა რომ შეიძლება კარგი დაგებედება ნამდვილად. საოცარი სტუმარი იყო დღეს ჩემი გადაცემის ზიგით პირველი სტუმარი და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მეღელა. შენ წარმოიდგინე, მიუხედავთ იმისა, რომ 18 წელია მუშაობ არ დაიდარდოშა, იმართლა ძალიან ღელავდი და ისეთი საპასუხისგებლო იყო ჩემი გადაცემის პირველი ნაწილი. ეხლა ამოვიჩემე ფუეჭველი დარწმუნებული ვარ შენს ახალ სიმღერას, იმიტომ რომ სიმღერის სახელწოდება მიყვარხარ და მინდა ეხლა ისტორია მოყვე, იმიტომ რომ როგორც მე მახსოვს, შენ თქვი რომ მუსიკა და ტექსტი გეკუთვნის შენ, ხო? ხომასია. მოყევი, აბა როდის დაიწერა, ეზღნება თუ არა ვინმეს და უძღნი თუ არა ვინმეს და ეხლა ფაქტურად აღიარები ჩვენებას ამთხოვ და ეთერს მიყვე რაღაცები არ უნდა იმაპარაკო ხოლმე, თორემ მე ეთერში გეკითხებია. კი ბატონო, ხო? Ну, შემთხვევით რა თქმა უნდა არაფერი არ ხდება და ამ სიმღერის ჩაწერაც ესე შემთხვევით ახავს თავისი ადრესატი. ახალია, გიო? Ну, შეიძლება ითქვას, რომ ახალია, კი. რამოდენიმე თვე არის. დიდი ხანი არ არის. სხვა და სხვა ვერსია ქონა ამ სიმღერის, მაგრამ ნუ საბოლოოდ ჩამოყალიბდით ამ ვერსიაზე. საკმაოდ კარგი ვერსია ჩემი აზრით. არანჟირება ბექა გაბუნიასი გაკეთებულია და მადლობა მას ამ ყველაფრისთვის. ტექსტი ჩემი არის, მელოდიაც ჩემია. და რა ვიცი, რო არა სიყვარული, ნამდვილად შეიქმნებოდა ახალგაზრდა ხარ მოკლედ. ხო, ნუ ბევრს ვიშვიათი ძალიან, ცოტა სიმღერები მაქვს.
Agatza. Anu ramdeni saavtoro simghera gauks. 6 7 simghera. Da ratom. Tu principshi rotsa modis muza. Kho ai ragatsa gansakutrebuli, ki, ki, ki. Ese qovel shabatqvilas vera vtser samtsukharot, imitoro. Mainz stasionebis dghebia da mirchevnia. Ekhla pati rogor ar vaxsene, imitoro patis imdeni simgherebi aqs kholme ro. Ai ese 10 simgheras gadmoalagebs da aba dghes romeli daba premierot da. Zalyan rtulia kholme. Adamiani khotsi, katsia da guneba. Adamianze aris damokidebuli. Zogsa aqs unari imis ro tseros me magalitad ar maqs amis unari ro khla khshirat tsero. Ai vin mem ro tkvat ragasnairat ase tkvat chegikvetos simghera ai eget chemkhova tu khonia da al vin me tu asruleps. Ara, namdilat ara. Ara, mskavsi chemkhova ara. Kargi da, modi ekho gutkhari, anu megobrebsan etat khvtebi akhalsos kho, rogorc miukhte, imtoro tsadat. Ara, es akhali tseli ikneba chemtvis ყველაზე ორიგინალური ახალი წელი და რატო ვიტყვი? ამა თქვი. მოკლედ მთავარი მოვლენა რაც არის, მინდა რომ თქვენი ეთერის საშუალებით გავაჟღერო და ვთქვა, ნუ ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნება ზოგადად აი ღონისძიებებთან დაკავშირებით, იცით ალბათ თქვენ რომ ჩვენ გქონდა ტურნე და ნუ კი ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე წინა გადაცემებში. მინდა რომ ამ თემასაც შევეხოთ. გავაჟღეროთ კი ბატონო, აუცილებლად აი რა ხდება, როდის ხდება და ასე შემდეგ. დაიწყოთ ორიგინალური ახალი წელი მექნება, იმიტომ რომ მინდა პირველი რომ ან სოციალურად დაუცველ რომელიმე ოჯახში შევხვდე და ჩემი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა ვიკისრო და რაღაცა ელემენტარული გავახარო რომელიმე ოჯახი. რა კეთილი ადამიანი ხარ. ეგ ერთი. კეთილშობილი გიორგი ჩიტო. მეორე, ნუ შეიძლება რომელიმე პანსიონატსაც ეწვიო და შემოქმედებითი კუთხითაც ასე ვთქვათ. მივიღო ამ საქმეში. ეს მარტო აპირებ ამ ყველაფერს. ნახოთ თუ ვინმე შემომიერთდება, მზად ვარ. ხო, მზად ვარ. მაგისტვის და რა ვიცი. ანუ შენი სახსრებით აპირებ თუ ყავს სპონსორი? არა, სპონსორი არ ახლდი, სპონსორი არ ჭირდება ახლა. უამრავი გაჭირვებული ოჯახია და რაღაც ელემენტარული მცირედის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათთვის. ამიტომ ყველაზე მე ვფიქრობ სიმღერასაც უმღერებ ალბათ. სიმღერასაც უმღერებ, გასაკვირველია. მაგრამ ახლა ჩვენ ვემზადებით 16 დეკემბრის. ხო, რა ხდება 16 დეკემბერს? მინდა რომ 16 დეკემბერი ჩემთვის და ზოგადად ჩემი მეგობრებისთვის, ადამიანების, რომლებიც ახალგაზრდები არიან, ნუ ასაკობრივი შეზღუდვა არ არის ჩვენთან, მაგრამ ნუ ძირითადად მაინც ახალგაზრდები ჭარბობთ და ეს ნამდვილად კარგია. გვაკეთებთ ესე ვთქვათ შემაჯამებელ ღონისძიებას ქართული სიმღერის და ცეკვის ესე ვთქვათ სინთეზი იქნება და სინთეზი იქნება, არა მარტო ცეკვა და სიმღერა იქნება, პოეზიაც და ეს რაღაცა ქართული სული არის გაერთიანებული, აი სადაც უფრო მეტად იგრძნობა ქართული სული, ესეთი სახელწოდება ეკრება ჩვენს კონცერტს ქართული სული ზეიმი. ეს ყველაფერი იგეგმება 16 დეკემბერს, სადაც მონაწილეობას მიიღებენ არა მარტო დაუშვათ ესეთი სლოგანი თქონდა ტურნე გიორგი ჩიტაური მეგობრებთან ერთად, ჩვენ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს ჩატარებული აი ამ ეგიდით და აი ამ სლოგანით და ეხლა აი ამ მეგობრებს შემოუერთდა კიდე ახალი თაობა. ეს ახალი თაობა არის ანსამბლები, საბავშო ქორეოგრაფიული, რა თქმა უნდა, ну, ძირითადად ფოლკლორი, ხალხური შემოქმედება, ხალხური სიმღერები და ყველა ის გუნდი და ყველა ის ჯგუფი მიიღებს და ის კოლექტივი მონაწილეობას, რომლებმაც აი ამ კონცერტებში, სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა რეგიონებში მიიღეს მონაწილეობა, ამავდროულად გვექნება დაჯილდოვებაც, ეს დაჯილდოება იქნება გასაკვირველია სიმბოლურად, სიმბოლური დაჯილდოება, იმიტომ რომ ახლა ჩვენ არ გვაქვს ისეთი ფუფუნება, რომ ახლა ფასიანი პრიზები და რაღაც
მსგავსის დავაწესოთ, თუმცა რა, ესე შეიძლება დადგეს ამის დროც, თუ გამოჩნდება სპონსორი, მაგრამ აი ჩვენი ძალებით, ჩვენი რესურსით ვაძლევთ ერთმანეთს სტიმულს, რომ არ დაუყაროთ ფარხმალი და ყოველთვის ჭირდება, მე ვფიქრობ, ქართულ სიმღერას ცეკვას პოპულარიზაცია. აბა რა, მის უმეტეს ახალთაობას როგორც აღნიშნე, იქნები. ხო და მოკლედ 16 დეკემბერს პროპკავშირების კულტურის ცენტრში ველოდებით ყველას, ვისაც უნდა რომ აი თავი იგრძნოს აი ნამდვილ პატრიოტ ჭეშმარიტ ქართველად. აჰა, ძალიან კარგი. ცეცხლი უნდა დავაწყოთ მოკლედ. იცი ამ ინტერესებს, ბილეთების გაყიდვა დაწყებულია, უკვე შეუძლია ხალხს შეიძინოს. კი, ბილეთების გაყიდვა დაწყებულია, ონლაინ არის შესაძლებელი სოციალური ქსელის საშუალებით. შეუძლიათ მოგწერონ ტექსტური შეტყობინება და ძალიან მარტივად არის შესაძლებელი ყოველგვარი ჯავშნების, ყოველგვარი რაღაც ბარიერების გარეშე, ძალიან მარტივად. ესე იგი პროპკავშირებში, მეგობრებო, 16 დეკემბერს მიბრძანდით საღამოს 6 საათზე. საღამოს 6 საათზე. მე უკვე დამპატიჟე, მაგრამ გითხარი რომ პარასკევი ემთხვევა თქო და იგუმწყდება ინცე გული რომ ვერ მომა. რაღაცა გავახერხოთ. სული და გულით, როგორც ერთ-ერთი ყველაზე პატრიოტი ადამიანი ამ ცხოვრებაში, მე თქვენს გვერდით ვიქნები და შემდეგ აუცილებლად გავაშუქოთ აი ეს ინფორმაცია, როგორც ჩაივლის ეს ღონისძიება. საღამო და ახალ წელთან დაკავშირებით, არ ვიცი, ამაზე კითილი საქმე რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. მე მგონი არავინ არ ყოლია მე სტუმრად ცხოვრებაში 18 წელია არ დაიდარდოში, რომელსაც აქვს აი ესეთი კეთილშობილური სურვილი, რომ ახალი წლის ღამე და სხვათა შორის კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, რომ ანუ თუ რაღაც მოხდა ისე, რომ რაღაც 1 საათიანი ან რაღაც რამოდენიმე სიმღერით გავედი სადმე, ანუ ჩემი ჰონორარი რაც იქნება, მთლიანად მოხმარდება ამ საქველმოქმედო, ასე ვთქვათ, საქმიანობას და აი ამ კონცერტიდანაც ეს ღონისძიება, რომელიც ჩატარდება, ანუ უბრალოდ ეს არის არანაირი საქველმოქმედო ხასიათ არ ატარებს ეს ღონისძიება, იმიტომ როგორც ხდება ხოლმე, რომ ნუ რაღაცა ესე ვთქვათ, არ გვინდა რომ რაღაც სხვა სახე მიიღოს რა. ეს კონცერტი არის შემაჯამებელი ტურნე, თუმცა ჩვენ ამ კონცერტზე რაღაც ძალიან სასიამოვნო სიურპრიზებსაც გამოვაცხადებთ. ამიტომ ძალიან მაგარია და ესე იგი მე მინდა აღვნიშნო ის, რომ შენ სიმღერებს სმენელი ხო ითხოვდა და ეხლა ესეთი ინფორმაციების შემდეგ ალბათ უფრო ბუმი ატყდება შენ სიმღერებზე, იმიტომ რომ მსგავსი კეთილშობილური საქმე ახალი წლის ღამეს ძალიან მაგარია და არაფერი, უბრალოდ ნუ მაგალითი იყოს ეს ჩემი ნათქვამი, მეტი არაფერი. ხო, იმედი მაქვს, მაგალითი აღმოჩნდება სამომავლო ცხოვრებისთვის. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ბევრი წარმატებები შენ. და რასთავარია, მეგობრებო, ყურადღებით მოისმინეთ ეხლა სიმღერა, რომელსაც დავაწყებთ. კი ბატონო, თუ კიდე იყავი გიძახე. ხო, არა, ერთ ინფორმაციასაც დავამატებ, ანუ ეს ჩვენი ღონისძიება, რომელიც ჩატარდება, ანუ მერე უკვე, ესე ვთქვათ, უკვე გავალთ კიდევ ერთხელ რეგიონებში და კი ბატონო, საქართველოს მასშტაბით თაპირებს. ხო, საქართველოს მასშტაბით ეს ჩვენი ღონისძიება უფრო აი საფესტივალო ხასიათს, საფესტივალო ხასიათს მიიღებს და რაც მეორე უფრო აი რო დარბაზებში რო აღარ დაეტევა ჩვენი აუდიტორია, მეორე უკვე ღია სივრცეში გადავალთ, სადაც არ დაგვჭირდება არც განათება, არც რაღაცა დიდი შენობები, უშუალო კონტაქტი. ხო, იმიტომ რომ ყველაფერს ძალიან დიდი ფინანსები ჭირდება. ხო, უშუალო კონტაქტი ამ ესე ვთქვათ. ძალიან მომეწონა, რომ წელს იქნება დამატებული ახალი თაობის თემა, ხო? ეხლა იქნება წარმოდგენილი 16 დეკემბერს, ასე რომ შეგიძლიათ მიბრძანდეთ პროპკავშირებში. ახალი წლის ღამესაც საოცარი ინფორმაცია მოგვაწოდა გიორგი ჩიტაურმა და ასევე ძალიან კარგი და საოცარი სიმღერა მოგვიტანა, რომელსაც ესე თბილი სახელწოდება აქვს, სიმღერა მიყვარხარ. ყველაფერი ვთქვი, მაგრამ მადლობა ვერ გადაგიხადეთ და მოდი. მადლობა გიფთან მისხარ. მადლობა თქვენ, მადლობა ასეთი კარგი საქმისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის გვანებივრებთ აი ამ შესაძლებლობით, არა მარტო მე, აი დამწყებ მომღერლებსაც თუნდაც, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩემი, ესე ვთქვათ, შემოქმედებითი კარიერა როგორ დაიწყო და რამხელა როლი აქვს ზოგადად არ დაიდარდოს არა მარტო ჩემთვის, ძალიან ბევრი. იმიტომ ჩვენი რადიო რეიტინგით გახსნის დღიდან 18 წელია პირველ ადგილზე არის და ყოველთვის ასე იქნება. რა თქმა უნდა, ასე ამბიციურად დავასრულა ჩვენი ერთობლივი ჭრა ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად და მოისმინეთ, შეაფასეთ და შეიყვარეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი სიმღერა, გიორგი ჩიტაურის სიმღერა მიყვარხარ.